მარიკა ბაკურაძეს აქვს ძალიან საინტერესო ინფორმაცია ჩვენთვის. საინტერესო ცოტა შემაშფოთებელი, მაგრამ რეალური სურათი იმისა, თუ რა არის ტყვია. ტყვია ეს არის ტოქსიკური დაბინძურება ჩვენს ორგანიზმში, რომელიც უჩუმრად გვკლავს. ეს არის ერთ-ერთი ყველაზე საშიში დაბინძურება, რომლითაც ჩვენი ორგანიზმი ყოველდღიურად ივსება და შედეგები არის ყოველწლიურად უფრო და უფრო შემაშფოთებელი. ჯერ კიდევ 3 წლის წინ მსოფლიო ჯანდაცვის ორგანიზაციამ გამოაქვეყნა კვლევის შედეგები, სადაც აღმოჩნდა, რომ ადამიანის სიკვდილის 1 მილიონი რაოდენობა დააფიქსირა ტყვიის მოშხამვამ. ხოლო საერთო ჯამში კაცობრიობის ჯანმრთელი ცხოვრება ტყვიის მოშხამვამ ცხოვრების 24 მილიონი წელი მოაკლო ჩვენ საერთო ცხოვრებას კაცობრიობაში. ეს არის ეს მონაცემები, რომელსაც ახლა თქვენ ეკრანზე ხედავთ. გუშინ დაიწყო მსოფლიოში ტყვიის მოშხამვის საერთაშორისო კვირეული, რომლის მთავარი მიზანიც არის ცნობიერების ამაღლება და შეხსენება იმისა, თუ როგორ შეიძლება ასე თუ ისე მაინც დავიცვათ თავი ტყვიის დაბინძურებისგან ჩვენს ორგანიზმში. მესმის, რომ დაბინძურება, ეკოლოგიური გარემო, ჰაერი, წყალი, ეს ყველაფერი არის საკმაოდ დაბინძურებული ირგვლივ, მაგრამ არსებობს ნივთები, რომელიც განსაკუთრებულად უწყობს ხელს კონტაქტურ დაბინძურებას და სწორედ ამაზე გავამახვილებთ ახლა ჩვენ ყურადღებას. ჩვენს მაგიდაზე ხედავთ, რომ წარმოდგენილი არის მრავალი სახის ნივთები, არჩევანი არის საკმაოდ ფართო, მათ გამოარჩევთ ყველაზე მეტად ის, რომ ისინი არის შეღებილი ფერადი და მკვეთრი საღებავებით. ეს არის ნივთები, რომლებიც რეალურად ჩვენი ყოველდღიური ცხოვრების ნაწილია. იქნება ეს ბავშვების სათამაშოები, ჭურჭელი, საახალწლო მაგალითად წვიმები და მორთულობა, იქნება ეს კოსმეტიკა თუ სხვა და სხვა. ეს ნივთები ჩვენ შევარჩიეთ იმისთვის, რომ მაგალითად არ შევცდეთ ერთ რამეში. თუ ვთქვათ, მშობელი ფიქრობს, რომ პლასტმასის ჭურჭელს არ შეარჩევს მისი შვილისთვის და შეიძენს მაგალითად ფაიფურის თეფს, თუ ის მკვეთრი ფერებით არის მოხატული, რომელსაც ახლა ჩვენ ხედავთ მაგალითად ამ თეფსზე ან ამ ჭიქაზე, დიდი შანსი არსებობს იმის, რომ ეს საღებავი იყოს ტყვიის შემცველი და იყოს ძალიან მავნე ბავშვის ორგანიზმისთვის, მით უფრო მაშინ, როდესაც ბავშვი 4-5ჯერ უფრო მეტი სისწრაფით და მეტი სიძლიერით შეიწოვს ტყვიას, ვიდრე მოზრდილი ადამიანის ორგანიზმი. ინტოქსიკაციის შედეგები, ხა რატომ არის ეს ყველაფერი შემაშფოთებელი? უნდა ვნახოთ, რას იწვევს რეალურად ტყვიით ინტოქსიკაცია ჩვენ ჯანმრთელობაში. ჩამონათვალი არის საკმაოდ ვრცელი, სამწუხაროდ, და მთელი სხეული არის რეალურად გამფენილი ამ შედეგებით. ესე იგი, თავისა და ტვინის ნერვიული სისტემის დაზიანება, მეტყველების და ქცევითი პრობლემები, ანემია, ზრდის შეფერხება, რეპროდუქციული სისტემის პრობლემები, გონებრივი შესაძლებლობების შეფერხება და სწავლის პრობლემები, რომლებიც ბავშვებში სამწუხაროდ ძალიან ხშირად შეიმჩნევა. სმენითი პრობლემები, მაღალი ნება, თირკმლის დაზიანება, საჭმლის მონელების პრობლემები და აი როგორც გითხარით, მართლაც მთელი ორგანიზმი არის ასე ვთქვათ სავსე სხვადასხვა სფეროში ამ ტყვიის მომწავლელი შემადგენლობით, რომელიც შემდეგ სხვადასხვა ტიპის დარღვევას და აშლილობას იწვევს ჩვენში. ადამიანის ორგანიზმში რეალურად მართლაც არ რჩება ადგილი, რომელიც ტყვიისაგან იქნება თავისუფალი. ახლა ვნახოთ, როგორ ხდება და როგორ ხვდება თავად ტყვია ორგანიზმში და როგორ ილექება ის. აი ჩვენ ახლა ვხედავთ გრაფიკულ გამოსახულებას და მთავარი დამაბინძურებელი გარემოებები არის შემდეგი. ეს არის ინდუსტრიული გამონაბოლქვი, რითაც ავსია გარემო ჩვენს ირგვლივ, ტყვიის შემცველი ნივთები, რომელზე ჩვენ ახლა გავაკეთეთ აქცენტი, შეღებილი კერამიკა, კოსმეტიკა, მედიკამენტები მათ შორის, საკვები, განსაკუთრებით მიწიდან მოპოვებული საკვები თუ მიწა არის დაბინძურებული და წყალი ასევე. ექსპერტების აზრით, აი სამშენებლო მასალები ძალიან მნიშვნელოვანი შეიცავს და ძალიან ხშირად შეიძლება მშობელი ვერც კი მიხვდეს, რომ მაგალითად ბავშვის ოთახი შეღებილია ისეთი საღებავით, რომელიც შეიცავს დიდი მოცულობით ტყვიას. კი, ასია და აი კედლის მთელი ეს მტვერი, რომელიც ოთახში გროვდება, ანუ სად ცხოვრობთ ეს გარემო და რას მოвихმართ ეს მეორე უკვე ნივთების საკითხი, ეს ორივე შემადგენლობით აი ასე ძიმეთ აისახება ჩვენს ორგანიზმში და მოხვედრის გზაც ძალიან მნიშვნელოვანია, თუ როგორ ხდება ორგანიზმში, რომ შემდეგ მთელ ორგანიზმზე გადანაწილდეს, ხო? სისხლი არის უმთავრესი რამ, რომელიც ორგანიზმის ყველა ნაწილს ეხება, ხომ? და სწორედ სისხლიდან იწყება დაბინძურება, რაც მას შემდეგ, რაც ტყვია კონტაქტური თუ ჰაერით, თუ წყლით, თუ კონტაქტური მეშვეობით მოხვდება ჩვენს ორგანიზმში, ის სწრაფად ერევა სისხლს. შემდეგ უერთდება ერითროციტებს და დაახლოებით 30 დღის განმავლობაში ის უკვე ბინას დაიდებს სხვადასხვა ორგანოებში, ძირითადად ეს ხდება რბილქსოვილებში, როგორიც არის მაგალითად თირკმელი, ღვიძლი, თავისა და ზურგის ტვინი. და ის შემდეგ უკვე იწყება ის პრობლემები, რომლებიც უკვე ჩამოვთვალეთ და შემდეგი აშლილობა. და როგორც გითხარით, ბავშვების შემთხვევაში განსაკუთრებით საგანგაშო არის ეს მაჩვენებელი, რომ ბავშვები უფრო ხშირად მოიხმარენ ამ ნივთებს, განსაკუთრებით ეს უნდა ვთქვათ ისეთ ნივთებზე, სადაც საღებავი უკვე ხმარებისგან არის აქერცლილი, ამ შემთხვევაში
ორმაგად უფრო მეტია დაბინძურების ხარისხი და ბავშვის შემთხვევაში 4-ჯერ და უფრო 5-ჯერ უფრო მეტია ორგანიზმში აი გამფენის და დალექვის სიხშირე. ბავშვების საკითხზე რადგან გადავედით, ჩვენ შეგვიძლია ახლა მოусმინოთ ქალბატონ ეკ ანდრონიკაშვილს, მსახიობს, რომელიც უკვე წლების განმავლობაში აკვირდება თავისი ორგანიზმიდან მის შვილს ორგანიზმში ასევე მოხვედრილ ტყვიას, მის რაოდენობას და მისი მოქმედების ხარისხს. ეკ ანდრონიკაშვილის ისტორია იწყება მისი ორსულობიდან, როდესაც მან ჩაიტარა კვლევები და აღმოჩნდა, რომ მას ჰქონდა ტყვიით დაბინძურება მიღებული ორგანიზმში და შემდეგ ორსულობიდან ეს ყველაფერი გადავიდა ბავშვზე და ბავშვთან გაგრძელდა ტყვიით დაბინძურების შემცველობის, ასე ვთქვათ, კონტროლი პერიოდულად. დღემდე ის მუდმივად აკონტროლებს ტყვიის შემცველობას მისი შვილის ორგანიზმში და ჩვენ სწორედ ამ საკითხზე მოусმენთ ახლა ქალბატონ ეკას. ერთი წლის მერე თითქოს რაღაც პროგრამა გაჩნდა თბილისში და გადავამოწმე თქვენ თმის ღერით და არასისხლით და მომატებული იყო ოდნავ. ეს იწვევს ბავშვებში გაფანტულობას, გონების, სწავლის უნარის დაქვეითებას, აპატიურობას, ენერგიის უკმარისობას, ან პირიქით. ჩვენ ყველამ რო გავიკეთოთ, ჩვენმა შვილებმა რო გაიკეთონ და ნებისმიერმა თბილისში მცხოვრებმა ექნება მომატებული ტყვია. აი საერთაშორისო ერთი დეტალი უნდა გამოვყოთ ქალბატონ ეკას საუბრიდან. მან თქვა, რომ თბილისში თუ გავიკეთებთ ჩვენ ამ კვლევას, აღმოვაჩენთ, რომ გვაქვს ტყვიაო, მაგრამ თბილისი შეიძლება ავიღოთ მაგალითად, იმიტომ რომ ეს არის მაინც უფრო ყველაზე აქტიური ქალაქი, დედაქალაქი, ინდუსტრიული დაბინძურებაც მეტია, ჰაერის და წყლის. თუმცა საქართველოს მონაცემები, რომლებიც წლების განმავლობაში გამოიკვლიეს სპეციალისტებმა ამ კუთხით, აღმოჩნდა, რომ საქართველოს რუკაზე ყველაზე მაღალი მაჩვენებელი დაბინძურების კუთხით აჩვენა აჭარამ და მთიანმა აჭარამ. ასე რომ მხოლოდ თბილისზე და ხოლო დედაქალაქზე ვერ გავაკეთებთ აქცენტს, იმიტომ რომ იწვევს აი როგორც ჰაერი, ასევე აი ეს კონტაქტური ნივთები, რაზეც საუბრობთ. სწორედ ამ ნივთების კუთხით და საღებავის კუთხით ვაკეთებთ სწორედ ამიტომ ჩვენ აქცენტს. და საინტერესო არის ასევე ის ამბავი, რომ თუ ჩვენ საუბრობთ აი ასეთი სიგანგაშით, არაერთხელ საუბრობთ ჩვენ გადაცემაში და ჩვენმა კოლეგამ ნუცა მამულაშვილმა გვახსოვს ალბათ, რომ ერთხელ წაიღო კიდეც ნივთები ანალიზზე და აღმოჩნდა ლაბორატორიაში, რომ მართლა ძალიან ძიმეა ამ საღებავებში ტყვიის შემცველობა. აი ასეთი საგანგაშო სურათის მიუხედავად, სოფლიო ქვეყნების 50%-ში ჯერ კიდევ არ არის დაწესებული ტყვიის შემცველობის ლიმიტები საღებავში. სად არის ახლა საქართველო? ჩვენ შეგვიძლია ვნახოთ სოფლიო რუკა, რომელიც ჯანმომ გამოაქვეყნა და საქართველოს ხედავთ უკვე გალურჯებულ ზონაში. ანუ ეს ნიშნავს, რომ წითელი ზონიდან ჩვენ ლურჯ ნაწილში უკვე გადავედით და ეს ნიშნავს, რომ ჩვენს ქვეყანაში ტყვიის შემცველობის კონტროლი რეალურად ამოქმედდა საღებავში, ვგულისხმობ, მაგრამ ეს არის მაინც უფრო მონაცემები და უფრო თეორიული ნაწილი, თუმცა პრაქტიკაში რეალურად ამის განხორციელება საკმაოდ რთულია, იმიტომ რომ აი ამ ნივთებით და თუნდაც იაფასიანი სამშენებლო საშუალებებით, სარემონტო საშუალებებით ეკა, რომელიც ჩვენ დაასახელე, ჯერ კიდევ სავსეა ჩვენი გარემო და მთავარია კონტროლი უფრო რეალური და უფრო მკაცრი იყოს იმისთვის, რომ მოიკლოს ტყვიით დაბინძურებამ კონტაქტური და საღებავების გზით. ჩვენ ახლა პირდაპირ ეთერში შემოგვიერთდება ჩვენი სტუმარი, რომელიც გახლავთ დაავადებათა კონტროლის ეროვნული ცენტრის გარემოს ჯანმრთელობის სამართველოს უფროსი, ქალბატონი ნანა გაბრიაძე და მას პირველ რიგში მინდა ვკითხო აი ესეთი შეკითხვა, ჩვენ ალბათ ახლა გვიყურებენ მშობლები და საინტერესოა მათ იცოდნენ რა შემთხვევაში მიაქციონ თავიანთ შვილებს ყურადღება, როგორ შეიძლება ამოვიცნოთ, რომ მათ ჭირდებათ უკვე ანალიზი ტყვიაზე და ასეთ შემთხვევაში რა საკეთებს მშობელი, მეორე ეტაპი რა უნდა იყოს, თუ დადასტურდება მისი შვილის ორგანიზმში ტყვიის შემცველობა. მოგესალმებით ქალბატონ ნანა, გამარჯობა, გისმენთ ყურადღებით. მოგესალმებით, მივესალმები თქვენს ტელემაყურებლებს. ძალიან დიდი მადლობა, რომ თქვენ საეთერო დროს უთმობთ ასეთ მნიშვნელოვან საკითხს. დიახ, ტყვია რჩება საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ერთ-ერთ პრობლემად და შედის 10 ძირითად ქიმიურ ნივთიერებათა ჩამონათვალში, რომელიც გავლენას ახდენს თავისი ტოქსიურების გამო ადამიანის ჯანმრთელობაზე და განსაკუთრებით მოწყლადი გახლავთ ბავშვები და ფეხმძიმე ქალბატონები, დასაქმებული ადამიანები. დიახ, თქვენ სწორად ბრძანეთ, წელს საქართველო ათეულობით წლების განმავლობაში იყო წითელ ზონაში და წელს გადმოვიდა მსოფლიო რუკაზე ლურჯ ზონაში. ეს ნიშნავს, რომ საქართველომ დაადგინა ლიმიტები ტყვიის შემცველობის საღებავებში, რაც ნიშნავს, რომ ქვეყანას უკვე აქვს იურიდიულად სავალდებულო დოკუმენტი, რომელიც განსაზღვრავს იმ პროცედურებს, რომ ეტაპობრივად 2023 წლიდან სულა დაიკრძალება საღებავებში ტყვიის შემცველობა. მნიშვნელოვანი გახლავთ ის, რომ
ტყვიის შემცველობა საღებავებში ჩამთელობის სოფლიო ორგანიზაციის მიერ აღიარებული გახლავთ ერთ-ერთ ძირითად დამაბინძურებელ, ყველაზე მთავარ დამაბინძურებელ წყაროდ, რომელიც ძალიან ფართოდ გამოიყენება სახალხო მეურნეობაში. აი, ეს აკრძალვა რას ნიშნავს? უფრო დავაკონკრეტოთ, თუ შეიძლება. დიახ, ეს ნივთები აღარ შემოვა ბაზარზე, კონტროლი მოხდება სათითაოდ ყველა ტიპის ექსპორტის და იმპორტის, უფრო სწორად, კონტროლი, თუ აი რა კუთხით შეიძლება რეალურად აიკრძალოს? იმპორტ-ექსპორტის და ადგილობრივი წარმოების პერიოდში მეწარმეს მიეცემა შესაბამისი ინფორმაცია, რომ დაიტანოს ეტიკეტი თავის წარმოებულ პროდუქციაზე და ასევე დისტრიბუტორის არის გაფრთხილებული ამის შესახებ და ასევე მოხდება ბაზრის შერჩევითი კონტროლი, რომლის დროსაც მოხდება ნიმუშების აღება და ლაბორატორიული კვლევა. აღნიშნული პერიოდი 2023 წლამდე ჩვენ უნდა ვიმუშაოთ აქტიურად წარმოებლებთან, იმპორტიორებთან, რათა გავაცნოთ მას ინფორმაცია უსაფრთხო ალტერნატივების შესახებ. აღნიშნული მიმართულებით დაავადებათა კონტროლის და საზოგადოებრივი ჯანმრთელობის ეროვნული ცენტრი აქტიურად მუშაობს. შეიქმნა გარემოს ჯანმრთელობის დეპარტამენტთან ქიმიურ რისკ ფაქტორთა კვლევის ლაბორატორია და უდიდესი დახმარება გაუწია სახელმწიფოს გაეროს ბავშვთა ფონდმა და გადმოსცა უნიკალური ხელსაწყო იარაღები, ძალიან მაღალტექნოლოგიური დანადგარები, რომლის ინსტალირება მოხდა და ამ ეტაპზე მიმდინარეობს ლაბორანტების და შტატის გადამზადება, ტრენინგები, რათა შემდეგ სატესტო რეჟიმში მოხდეს შემოწმება და ხარისხის კონტროლი ტყვიის შემცველობაზე. დიდი მადლობა, ქალბატონ ნანა, გადაცემაში მონაწილეობისთვის. მადლობა, ჩვენ ვრჩებით ამ თემაზე, რა თქმა უნდა, ფიქრით და სწორედ ამ გადაცემის აზრით ის იყო, რომ კვირეულის განმავლობაში მაინც შევახსენოთ მომხმარებელს ის, რომ ჩვენ რა შეგვიძლია თითო ადამიანმა გავაკეთოთ, ის რომ მაქსიმალურად შევზღუდოთ ამ ტიპის ნივთების მოხმარება, იქნება ეს კოსმეტიკა, საბავშვო კოსმეტიკა, განსაკუთრებით იაფასიანი კოსმეტიკა, რომელსაც პირდაპირ სახეზე ისმამენ ბავშვები და ხარისხი მეტია დაბინძურების, იქნება ეს პირიდან თუ თვალიდან, ხელიდან, ასე ვთქვათ, და ხელს-პირში ყველაზე ხშირად ბავშვები იდებენ და ჩვენ ახლა კადრში ვხედავთ ძალიან ფართო არჩევას, რომელიც რთულია, რომ ეს პასუხისმგებლობა მომხმარებელს დააკისრო, იმიტომ რომ ყველაფერს ვერ გააკონტროლებს. მაგრამ ბავშვი არ უნდა კოსმეტიკა, კაცო, მოესწრებიან და იყვნენ ეს ტუცაცხისა და ის, რაც ყველაზე ბჭყვიალა და მკვეთრია მომხიბლელი, რეალურად არის მომწამლელი და მომაკვდინებელი. ასე რომ გავაკეთოთ აქცენტი უფრო მეტად ჯანმრთელობაზე და იმედი ეს რეგულაციებიც გზადაგზა შემოგვეშველება, ასე ვთქვათ.